სამოქალაქო საზოგადოება ამ ქვეყანაში არის ვთქვათ მობილიზებული, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია საღად მოაზროვნე ადამიანი გულგრილად, ესე ვთქვათ, გულგრილი დარჩენილიყო იმის მიმართ, რაც ხდებოდა 17 მაისს თბილისის ქუჩებში. Ეს არის უბრალოდ საქართველოს სახელმწიფოებრიობაზე მიტანილი იერიში, შეიძლება ესე თამამად ითქვას, იმიტომ რომ თქვენ ქვეყანაში ერთხელ დაირღვა კანონის უზენაესობა. Ai ese, salsafata, ese, falsacinot, mașini, izvegara, sota, izvegara, afri. Vestreobit, obot, urat, sakatul, smukala, kevis, nacili, aris, dausvei. Am zis că ar trebui să folosim precedent, iar omul scuși, mohta, marjani, șuri, scuși, azar, odată, zahalga, sta, pici, tau, sta, esma, misiu, jasa, kisa, demiani, da, sa stikat, cema, izplot, imis, gamo, rom, tau, da, smeli, zgemu, nebeși, arđide, voda, malani, ce-a smuluba. Da, gari, gnoba, im, tura, ce-a valoro, esi, seksualul, im, ce-a smuluba, vizar, matgene. Seksualul, orientație, șeudzlebele, identificare, publicnes, gari, gnoba. Dar realul, ce era să scădem tu vestul opit, unde au și lupi sindromul scam romelit, dar este real, pe care și pentru ce ceruri care au venit de astfel, este are sindromul nebismeri sa cartulul smucalac, romelit care gnopat, ce ați mulu pe cei rebar, ce ați des mama din schemul nebași, cei rebar, ca asta stau de smisobie. Tuki, hali sufleba, este tocat, tat mops, am șem tu avași, anoni suzoi na esoba, se snișne în strom, este tat mops, avis tat mops, este tat mops, sa cartulul smumavul, este tat mops, sa cartulul sahlam tipul priobistu, este tat mops, este tat mops. Ciudat mai este gata, ohedebul e adamianebi. Ცდილობენ თავისი სიმპათია ანტიპათიის და მიხედვით ვიღაცებს დაუპირისპირდნენ ქუჩაში, ცხემატება მიმდინარეობს დღეს თბილისის ქუჩებში და მთელ საქართველოს მოედება ეს დასაკვირველი. ეს არ არის ერთი რომელიმე კონკრეტული უმცირესობის მიმართ ნათო, ამას უბრალოდ სხვანაირად მოაზროვნე ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც სხვანაირად შეიძლება გამოეყურებოდნენ და საზოგადოება მე სრულად დარწმუნებული ამას არ დაუშვებს და ამიტომაც მოვითხოვთ ხელისუფლებისაგან რომ რაღაცა ნაბიჯები გადაიდგეს. კონსტიტუცია უნდა დადგეს რელიგიაზე უთმაღლა, სახელმწიფო უნდა გაემიჯნოს ეკლესიას და ობიექტურად გამოიძიოს ყველა ის დანაშაული, რომელიც ჩადენილი იქნა 17 მაისს. ის რეაგირება, რაც ხელისუფლების მხრიდან ამ დრომდე იყო, ანუ 4 ადამიანის დაკავება და მათი გამოშვება, რამდენად ადეკვატურია თქვენი აზრით? ჯერჯერობით ხელისუფლების რეაქცია არ არის ადეკვატური და იმედი მაქვს, რომ ეს გახდება ადეკვატური. მიუხედავად იმისა, ადამიანი მეკუთვნის ერთ სუბერს, თუ მან დანაშაული ჩაიდინა, მან პასუხი უნდა აგოს, მაგრამ ჩვენ არ გულისხმობთ, რომ ის ლინჩის ასეთ უნდა გასამართლოს, რა თქმა უნდა. Ჩვენ ძალიან გულიგვტყვია, როცა ვამბობთ იმას, რომ ძვლები უნდა დაისაჯონ. შეიძლება ძალიან დიდი შოკი იყოს, რაც დააკეთეს სასულიერო პირებმა 17 მაისს სასწაულს. Ანუ თუ სხვა რეაქცია ვთქვათ აღარ მოყვა ხელისუფლების მხრიდან, როგორ ფიქრობთ, რა სახის, ან როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? მე დარწმუნებული ვარ ხელისუფლების მხრიდან ამას სათანადო რეაგირება მოხდება. თუ ხელისუფლება გამოიჩენს თანმიმდევრულობას კონსტიტუციის და კანონის, ზოგადად დემოკრატიის პრინციპების დაცვის თვალსაზრისით, ამან არ ამგონია მას ვთქვათ იმ ჯგუფში, რასაც მორწმუნე და ჯგუფი ქვია, მნიშვნელოვანი მხარდამჭერები და აგანგინოს. ეს ასე არ იქნება. ეს არ იქნება ხელისუფლების დელეგიტიმაციის პირობა. მე ყოველ შემთხვევაში ამის მჯერა და ამის წამს. თუმცა დასაკვირველი არსებობს საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომელსაც არ მოწონს ხელისუფლების პოზიცია, თუნდაც ეკლესიის და საპატრიარქოს რეაქციული ფრთასთან დაპირისპირების მიმართ და დაპირისპირების თვალსაზრისით ამხნევს დასაკვირველია ხელისუფლება დაკარგავს და შეიძენს სხვა კანდიდატი, მაგრამ ეს ასე ჩვეულებრივი ამბავები არ ამგონია, რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში ჩვენ უნდა ჰქონდეს პრეტენზია, რომ ხელისუფლებას ჰქონდეს აბსოლუტური უმრავლესობის მხარდაჭერა. ძალიან გირჩევთ ჩვენი მედიის წარმომადგენლებს, რომ დაინტერესდეთ, საიდან მოდიან ესა თუ ის სასულიერო პირი. მართლა ძალიან გირჩევთ. ზოგიერთის ბიოგრაფიაში არის 10-წლიანი, 12-წლიანი ხვრელები და საერთოდ არ ჩანს ეს ადამიანების ადგილი. ძალიან კარგი იქნება ისევე, როგორც უნდა დაინტერესდეთ, საერთოდ ეკლესიაში ფინანსური სხვადასხვა მიმოს, ესე იგი, ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით, ისევე მე ძალიან გერჩევ და დაინტერესო უბრალოდ ბიოგრაფიები. ხელზე ვიცი რომ არის ძლებია და ძალიან კარგი იქნება რომ ეკლესიამ გამოაქვეყნოს ხოლმე ამ ადამიანების ბიოგრაფიები. უბრალოდ ხელზე რომ შეხედავთ და ნაკოლკები რომ აქვთ, შეგიძლიათ გკითხოთ, ძალიან საინტერესო იქნება რომ ეს ნაკოლკები როდის გაჩნდა. საქართველოში შვინები ვიცი ძა, მაგრამ ამ შემთხვევაში უბრალოდ მოვიდა ნაკოლკა, სადაც ისინი რაც მათ აქვთ, აქ ნაკოლკა, თორე შემდეგ თავისუფლა. მე თქვენ გეტყვით ერთ რაღაცას, რა ქვია?
ჩვენ ყველანი ქრისტიანულ კულტურაზე გაზრდილი ადამიანები ვართ და ძალიან კარგად ვიცით, რომ სამრე გახდეთ ჩვენ ერთეს პავლე, მაგრამ ასეთი ტოტალური სამრე პავლეთ გადაქცევა და აი ესეთი საოცრება რაც საქართველოში ხდება, ბოლო 20 წლის განმავლობაში წარმოუდგენელია.